როგორ არის ინგლისურად ბედნიერი? Happy. და უბედური? უმეტესად ზედსართავებს წინ აქვთ ხოლმე ან, რომ გამოხატოს საპირისპირო მნიშვნელობა. ანუ როგორ იქნება უბედური? Unhappy. კაი, როგორ არის იღბლიანი? Lucky. და უიღბლო? Unlucky. როგორ არის ჩვეულებრივი? Usual. და უჩვეულო როცა არის რაღაც? Unusual. ძალიან კაი. ეხლა როგორ ვიტყვი, როგორ არის მეგობრული? Friendly. და არამეგობრული? Unfriendly. როგორ მეტყვი, როგორ არის ცნობილი? Famous. და როცა არ არის ადამიანი ცნობილი და უცნობია? Unfamous. როგორ არის მნიშვნელოვანი? Important. და რაღაცა როცა არის უმნიშვნელო? Unimportant. როგორ არის რაღაც როცა არის უსაფრთხო? Safe. და როცა არ არის უსაფრთხო? Unsafe. კარგი. ეხლა მითხარი, როგორ არის სასიამოვნო? Pleasant. კი, და როცა არ უსიამოვნო არის რაღაც? Unpleasant. თუ ინგლისურად ალაპარაკება გჭირდება, ახლა ზუსტად იმის დროა, რომ მოგწერო.